Țițișului სახელობის ბავშთა კლინიკაში კიდევ ერთი COVID-ინფიცირებული ჩვილი გარდაიცვალა. ოკუპირებული აფხაზეთიდან თბილისში გადმოყვანილ ბავშვს ეგრეთ წოდებული ინდური შტამი ჰქონდა. დადასტურებულის კლინიკაში 1 ივლისს სუნთქვის მწვავე უკმარისობით შეიყვანეს და მას შემდეგ მართვით სუნთქვაზე იმყოფებოდა. რაც შეეხება კლინიკაში მყოფ მესამე ახალშობილს, რომელიც კორონავირუსით არის ინფიცირებული, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა გაუმჯობესდა. Da, pirul Ivlis, ჩვენთან მოხდა გადმოყვანა კადასობის მედიცინის ცენტრის მიერ, ოკუპირებული აფხაზეთის ტერიტორიიდან, 24-ში დაუდასტურდა ივნის, 24 ივნის დაუდასტურდა COVID ინფექცია, შემდგომში პოვნალობდა სოხუმის კლინიკაში და შემდგომ იქიდან მოხდა ჩვენთან დამძიმების შემდგომ უკვე მძიმე მდგომარეობაში შემოყვანა ჩვენ კლინიკაში. Clinicași și am spus că pacientii sunt mari, au fost criticul, dar am de mesaj și mă uitau pe intubide, dacă a dat până nu sunt pus aparate, dar aparatul în hada ce e cu un aloba. Am de vizită, cronicul de aua de pacienții ale hinici nebuta și se va mișca țica din mizezie, s-a risc COVID infecția, risc am spus că respirați distresul, am întrebat, s-a spus sistemul, problema ce am o care vrea și se va mișca. Am probleme cu gama, mohta dam timp pentru pacienții cu gama reală. Ești ca inturiști amit Delta variantă, COVID infecție.